გამარჯობათ მეგობრებო. ნახეთ, ეს არის მოლეკულა. მოლეკულამ ახალი ასო მოგვიტანა. ეს არის ასო ბგერა ინი. გავიმეოროთ ჩემთან ერთად. ინი. ძალიან კარგი. ასო ბგერა ინი. სიტყვებში იკითხება როგორც ბგერა ი. რა არის ეს? ირემი. გავიმეოროთ ჩემთან ერთად. ირემი. რა არის ეს? იხვი. გავიმეოროთ ჩემთან ერთად. იხვი. რა არის ეს? ია. გავიმეოროთ ჩემთან ერთად. ია. შესანიშნავია, თქვენ ის გააკეთეთ. კარგი, დღეს ჩვენ ვისწავლეთ ასო ბგერა ინი. ის გვხვდება სიტყვებში ირემი, იხვი, ია. აი, როგორი საოცარი ასო ბგერაა. ინი. მადლობა მოლეკულა ასეთი საინტერესო ასობგერის შესწავლისთვის. შემდეგ შეხვედრამდე. მოიწონეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი.